თეა წულუკიანი ნაძალადევის რაიონში მცხოვრებ დევნილებს შეხვდა. ქართული ოცნების ნაძალადევის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ყოფილ ტრიკოტაჟის ფაბრიკაში ჩასახლებულ დევნილებს საცხოვრებელი პირობებით დაინტერესდა. წულუკიანმა იძულებით გადაადგილებულებს კოალიციის საარჩევნო პროგრამა გააცნო და არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებას დაპირდა. ანაკლების გარეშე იძენა პარტნიორო ახალგაზრდა რაც ისეთი აქვს. ჩვენ ვიყავით ბაგებში, ჩვენ ვიყავით გეხსო და უკანონებელი, ეს არის რაღაცა არაჩვეულებრივი, რა უნდათ. სავალალო პირობებში ცხოვრობს აქაური ამორჩეველი და მე მათ დავპირდი უთხარი რომ ამ საარჩევნო ბრძოლის პირობებში მე არანაირი სხვა ინტერესი არ მაქვს გარდა მათი ინტერესისა. ჩვენ ვიმუშავეთ პრობლემატიკაზე, მოახდენთ მათ კატეგორიზაციას და ჩემი პირობა არის რომ თითოეული პრობლემა იქნება მოგვარებული, გადაჭრის გზები იქნება კონკრეტულად შეთავაზებული. ეს ეს ადამიანი შეხვდა დევნილებს. დევნილები ისეთი ხალხია, რომელსაც ყოველ ამ ადამიანს ჰქონდა თავის როზე ცხოვრება და დღეს არიან სიღატაკეში. 20 წელია სახელმწიფო ამათ არ დალაპარაკებია.